5 აპრილს დღის ბოლოდან 6 აპრილის დილამდე საქართველოში ძირითადად ქვეყნის დასავლეთ ნაწილში მოსალოდნელია წვიმა და ელჭექი ზოგან ძლიერი მაღალმთაში თოვლი. დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი, ზღვაზე 3-4-ბალიანი ღელვა. მოსალოდნელმა ძლიერმა ნალექებმა საქართველოს მდინარეებზე შესაძლებელია წყლის დონეების მნიშვნელოვანი მატება, დასავლეთ საქართველოს პატარა მდინარეებზე წყალმოვარდნები, ხოლო ქვეყნის მთიან ზონებში თოვლის ვავების ფორმირება და მეწყრული პროცესების ჩასახვა გააქტიურება გამოიწვიოს. ფოთში 6 აპრილს ჰაერის ტემპერატურა დღისით +15, ხოლო ღამით +13 გრადუსი იქნება, უმეტესად იწვიმებს. 7 აპრილს ჰაერის ტემპერატურა დღისით +24, ხოლო ღამით +12, ძირითადად უნალექო დღე გველოდება. 7 აპრილს ჰაერის ტემპერატურა დღისით +24, ხოლო ღამით +12, ძირითადად უნალექო დღე გველოდება. 8 აპრილს +19 გრადუსი, ხოლო 9 აპრილს +11 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი.